გამარჯობა მეგობრებო, ვირჩევთ მანქანებს, აბა წავიდა. აბა ვნახოთ. დავაჭირო თუ არა? კი. უკვე არა, აირჩიე. იყო მესამეზე. შემდეგ. თუ გინდა ჩემ თავზე იყოს, თუ უფრო კარგად დაინახავ. მევიდეზე. ტარარარარარა, კარგია. მეოთხზე. ვერც მე, ვერც კამილა ვერ ვერკვევით მანქანების მარკებში, ვერ ვერკვევით ხო? უბრალოდ რომელი მოგვეწონება. ვა! ნახე ჩემ ზედას როგორ პირველზე თუ მეორეზე, პირველზე. როგორც გინდა. და ჩემი ზედის ფერია. მეორეზე. დღეს ერთ ფერში ვართ. ვა! კარგია. პირველზე? ტუ ტურუ ტურუ. მე დავაყენებდი პირველზე. ვა, საყვარელია ძალიან. მეექვსეზე. აუ, ხო, გელიკი მეექვსეზე? ვა! გელიკი თუ შეგხვდეს მე 1000-ზე დავაყენებ. და თუ არ შეგხვდება? მერე რას იზავ? რა დააშავე ხა მეათეზე რო დააყენე? აუ ხო, მერსედესია ეს. ეგ გელიკია. მერსედესის ნიშანი რო აქვს? ეგრეა? ხო. არ ვიცი. გელიკი უნდა დაგვეყენა პირველზე. გელენდვაგენია ეგ მეცხრეზე? თუ რა ვიცი, არ ვიცი. ეგ გელიკია. კარგით მეგობრებო, ბევრი ლაიქები და კომენტარები, აბა თქვენ იცით. დაგვილაიქეთ და დაგვიკომენტარეთ და 500 ლაიქი და მეორე ნაწილი ძალიან სწრაფად. პაკა! მუა!